ვაღიარებ, ახეთ რას ვამბობ, ვაღიარებ, უაღრესად მომკანცველია ეს, მართლაც მომკანცველია ეს სტრესი და ომის მდგომარეობაში ყოფნა ცხადია ომს, ჯობია მშვიდობა, ოღონდ არა ყალბი მოჩვენებითი ფუჭი, არამედ ნამდვილი, ნამდვილი მშვიდობა, რომელიც განვითარების საწინდარია, მართლაც ასეა, განვითარების საშუალებას თუ შესაძლებლობას გვაძლევს მშვიდობა, ასეა, ასე იყო, ასე არის და ასე იქნება, მაგრამ ჩვენი ძახილი რომ აქაო და მშვიდობა გვინდა და კიდევ სამ თუ შვიცართულიან სუფრებზე პირველი თუ მეორე ქუხარე სადღეგრძელოთ სწორედ მშვიდობაზე ყურადღების გამახვილება არც არაფერს შეცვლის, ვიტყვი ასე, რაც გარდაუვალია ის მოხდება და მე არ ვამბობ რომ ომი კონვენციური ჰიბრიდული მიმდინარეობს, ომი კონვენციური გარდაუვალი, ამას არ ვამბობ, მაგრამ ღიად ვამბობ, რომ საფრთხეები ჩვენთვის დიდია, მზარდია და მძიმეა. ახლა დავსვათ კითხვა შესაბამისად დავსვათ კითხვა. გვიცავს კი საქართველოს ხელისუფლება ამ მოჭარბებული საფრთხეებისაგან და ყველა ვხვდებით, რომ ეს არის ქაოსი ან რომტრიალი მსოფლიოში და გვიცავს თუ არა საქართველოს ხელისუფლება ამ მოჭარბებული საფრთხეებისაგან, ჩემი აზრით და ობიექტური ანალიზის ადასტურებს ამას ვერა. ვერ გვიცავს, რადგან დაცვა არაა და არ შეიძლება იყოს მუდარა, რომ არ დაგვარტყან, დაგვინდონ, გვაპატიონ, შეგვინდონ, აი აზიმუთ შემოუშვებ და თქვენ არაფერი არ დაგვიშავოთ. არა, საუკეთესო დაცვა არის მზადება უარესი სცენარებისათვის. საზღვრების გამაგრება, რუსეთის მოქალაქეების, განსაკუთრებით დივერსანტები თუ არიან ექსპანსიის, ანუ რუსკი მილის მსგავსის აქ აღმოფხვრა დასრულება, საუკეთესო თავდაცვა არის შეიარაღება, თავდაცვის ბიუჯეტი კი მცირდება, პარტნიორებთან მუდმივი საუბარი უსაფრთხოებაზე, ეროვნული სამხედრო წარმოების გაძლიერება, მსხვილი დასავლური კომპანიების, ბიზნეს კომპანიების გულისხმობს შემოყვანა დასავლეთის ხაზს უსვამ. დასავლეთთან ათობით ხელშეკრულების გაფორმება, თურქეთთან მუდმივი კონსულტაციები და ათასი, ათასობით სხვა ქმედება შემიძლია დავწერო და გაუგზავნო ნებისმიერს საქართველოს ხელისუფლებამ და ამ ათასში პირველი არის ჩვენი მხრიდან ღიად პროდასავლური და პროუკრაინული პოზიციის დაჭერა, რაც იცით თქვენ არ ხდება არანაირ დონეზე, პრაქტიკულად ურთიერთობა არა გვაქვს უკრაინასთან და თუ ხელისუფლების ვინმე წევრი ან მომხრე მეტყვის მეტი რა გაქვთ ჰუმანიტარული თვირთი გავაგზავნოთ, ჯერ ერთი ერთხელ თუ ორჯერ გავაგზავნოთ ომის დასაწყისში და უკრაინელ სკოლებს ხსნითო და ბოტანიკურ ბაღში უკრაინის მოქალაქეებისთვის უფასოა შესვლაო, ცხადია ამას არ ვგულისხმობ ამას. ოღონდ გეტყვი სიმართლე, საბრძოლო ქმედებებში ჩართვასაც არ ვგულისხმობ მე, რასაკვირველი არ უნდა ჩავერთოთ. პროდასავლური და პროუკრაინული პოზიცია საუბარი და არა გაბუტვა, ბუტე გაგებუტე. უკრაინის ხელისუფლებასთან საუბარი, ომში მყოფ ქვეყანასთან მუდმივი საუბარი, მათ შორის მათთან, ვინც ხელისუფლების წარმოდგენით არასწორ განცხადებებს აკეთებდა, მუდმივი შავ ზღვაზე დიალოგი, თანამშრომლობაზე დიალოგი, ეკონომიკურ პროექტებზე დიალოგი, მხარდაჭერაზე, ეს არის ერთ-ერთი ქვაკუთხილი ჩვენივე, სხვათა შორის ჩვენივე უსაფრთხოებისა. ხოლო ჩვენ მოქალაქეებმა, საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გავიგოთ, გავისიგრძეგანოთ, რომ ეს არა მხოლოდ მართლა ჩვენი ომია, არამედ ბოლო ომია. და თუ ამ ომში გაიმარჯვებს არა მხოლოდ შლეგი პუტინი, არამედ იდეა, მისი იდეა საბჭოეთის რეინკარნაციის, ანუ აღდგენის თაობაზე, მაშინ ჩვენი თავისუფლებაც დასრულდება. ეს კობახიზეს ან ანრი ოხანაშვილს რო არ ესმით, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენც არ უნდა გვესმოდეს ეს. დასრულდება ის თავისუფლება, რომელსაც თქვენი წინაპრებიც ეწირებოდნენ და ჩვენი თანამედროვეებიც და ჩვენი წინაპრებიც. ამიტომ უნდა ვიყოთ ჩვენ მოქალაქეები უკრაინისაგან და ამიტომ თუ არის ქალაქის ცენტრში პირობითად 1000 უკრაინული დროშა, უნდა იყოს 2, 3 ან 14000. და უნდა ვიცოდეთ, რომ უკრაინამ ეს დარტყმა საკუთარ თავზე მიიღო
და ჩემი რწმენა ფიქრით, იმედით და ანალიზით, რასაკვირველია, ომიდან ის გამარჯვებული გამოვა. გამოვა. ადრე თუ გვიან, უფრო გვიან, როგორც ჩანს და არა ადრე, მაგრამ გამოვა. და ეს ჩვენთვისაც იქნება ძალიან მაგარი ამბავი, ოღონდ. ოღონდ აი თუ ამასობაში შეკრჩა ხელისუფლება ირაკლი, ირაკლა, თეა, სოზარი, მამუკა, მიზურკსუკან დგომი, ტიპები, ვიღაცეები, ექსპერტებად წოდებულები, აი სიგიჟეები, კიდე ზარქუა და აქვია ბექა და კიდე ვისა, ცრუალუ და რო დავარქვი ალუ და როგორია, მიგარდახეთ ხუდუშაური, ხო თუ არ ვცდები. მოკლედ, თუ ესერი შეგვჩნენ, მაშინ ჩვენთვის მაგარი ამბის აღნიშნასაც ვერ მოვახერხებთ ჩვენ. და რასთავარია, სულაც ვერ გამოვიყენებთ შესაძლებლობის იმ ფანჯარას, რომელიც ჩვენთვისაც რასაკვირველია, გაიხსნება. გაიხსნება ეს ფანჯარა უკრაინის გამარჯვების კვალდაკვალდა დღეს უჭირს უკრაინას, მაგრამ ხვალ მისთვის გაცილებით უკეთესი დრო და დროება დადგება.